მაშ ასე როგორ აფასებს ბიზნესი ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ პოლიტიკას და იმ რეფორმებს, რაც ბოლო პერიოდში მთავრობის მხრიდან ხორციელდება. და ჩვენ გვინდა ახლა გავაჟღეროთ ბიზნეს სექტორის პოზიცია, ამისთვის კი ვესტუმრეთ კომპანია Zearis და გვასპინძლობს კომპანიის დამფუძნებელი ბატონი gochapipia. ბატონი gocha, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობ თქვენ. პირველ რიგში ბატონი gocha მაინტერესებს ის ეკონომიკური ტენდენციები, რაც ბოლო პერიოდში შეინიშნება ჩვენს ქვეყანაში, რამდენად ინგლისური სიტყვათა წყობა უნდა გამოვიყენო და იმედია მაპატიებს ჩვენი მაყურებელი, რამდენად ბიზნეს ფრენდლია. კი ბატონო, პირობას ავიღებ ბუნებრივია არა, მაგრამ პირობას ავიღებ რა მოჭრილი არ იქნება, არც ეს სიტყვა. თავიდან მინდა გითხრათ, რომ არ გამოვირჩევი ზოგადად, მე მგონია, რომ როგორც მინიმუმ ბიზნეს წრეებში მაქებარად, ასე ვთქვათ, თუ არ იმსახურებს ესა თუ ის მხარე ამ სიტყვას და ეს არ არის ქება, ეს არის აბსოლუტურად რეალისტური სურათი, რეალური სურათი, რაც გვაქვს მსგავსად დღევანდელობისა ჯანსაღი და მეგობრული დამოკიდებულება ბიზნესისადმი მე ნამდვილად არ მახსოვს. ჩვენ ალბათ ვისაუბრებთ თავის პლუს მინუსებზე ამ ყველაფრისა, მაგრამ ფაქტი ერთი არის, რომ უკანასკნელი 25 უფრო მეტიც იქნებ წლების მანძილზე ასეთი მე ვიტყოდი თავისუფალი ატმოსფერო ბიზნეს არ ჰქონია. ეს ფაქტია და ამაზე კამაც მხოლოდ არაკეთილის მოსურნე თუ დაიწყებს. კი ბატონო, მაშინ გავყვეთ ახლა ზოგადად იმ მაკროეკონომიკურ სურათს, რასაც ამ შემთხვევაში ქვეყნის ეკონომიკური გუნდი გვთავაზობს და დავიწყოთ იმ ინიციატივებით, რომლებიც პრობიზნესურად მოინაცვლა და არა მოინაცვლა არა მხოლოდ საქართველოში, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების რაპორტებშიც ძალიან კარგად და ნათლად ჩანს, რომ ეს ყველაფერი არის პრობიზნესური. დავიწყოთ ესტონური მოდელით. რეინვესტირების შემთხვევაში მოგების გადასახადისგან გათავისუფლა. პირველ რიგში რა ეფექტი ექნება თქვენი აზრით და რა ეფექტი აქვს ამ ყველაფერს? რა თქმა უნდა, დავიწყოთ ჯერ ზეარისის პრიზმიდან საუბარი და შემდეგ უკვე ზოგადად ეკოსისტემის ჭრილში გავშალოთ საუბარი, რა ეკონომიკური ეფექტი აქვს და ექნება ამ ყველაფერის ზოგადად ბიზნესის ოპერირებისთვის. თავიდანვე ვიტყოდი ერთ რამეს, რომ ყოველთვის რა თქმა უნდა მოსურნევა, რომ ქართული მოდელი არსებობდეს ურთიერთობის, ყოველ შემთხვევაში ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ამ საზოგადოებრივი ურთიერთობის, რასაც ეკონომიკური ურთიერთობები ჰქვია და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ამის მიღწევა არც თუ ისე დიდ შრომას და დიდ ჯაფას მოითხოვს. რაც შეეხება ესტონურ მოდელს, როგორც თქვენ უწოდებთ მას და რომელიც იქნა, ასე ვთქვათ, კოპირებული ჩვენთან, ბუნებრივია, მარტივია, ესე იგი თუ ჩვენ ვახდენთ რეინვესტირებას, ასეთ შემთხვევაში ჩვენ მოგების გადასახადს არ ვიხდით. ბუნებრივია, იკვლიეს იმ სივრცეში, სადაც ეს მოდელი დადგინდა, რომ ბიზნესმენი უნდა ისწრაფოდეს განვითარებისკენ, ბიზნესმენი უნდა ისწრაფოდეს ახალი პროექტებისკენ და შესაბამისად ამისა ბუნებრივია ის თანხები, ის ფინანსები, რომელიც რეინვესტირებული იქნება ახალ საქმეში, ასე ვთქვათ, ახალ მიმართულებებში, უნდა იყოს თავისუფალი მოგების გადასახადისგან. რატომ? იმიტომ რომ ეს პირდაპირ პროპორციულ კავშირში არის წარმატებებთან, პირდაპირ პროპორციულ კავშირში არის გადასახადებთან, პირდაპირ პროპორციულ კავშირში არის ლოგიკურ კავშირში არის ბიუჯეტის ზრდასთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს ასე ვთქვათ მოდელი, რომელიც ჩვენ მივიღეთ და რომელიც ჩემდა სამწუხაროდ ასე ვიტყვი, თუ შეიძლება ესტონური არის და გაცილებით უკეთესი შექმნა შეგვიძლია ალბათ ქართულად და აქ არ არის ეს მხატვრული და ლიტერატურული გამონათქვამი ქართულს, როდესაც ვამბობ, ნამდვილად შეგვიძლია ფაქტია, რომ ბიზნესმენისთვის, რომელიც განვითარებაზე ფიქრობს და დარდობს და არა შენაძენზე, ასე ვთქვათ, მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ, პირადი რაღაც კეთილდღეობისთვის ეს წარმატებული მოდელი არის, ამაში საერთო არაფერი არ არის. კი ბატონო, გავყვეთ ახლა შეიძლება ითქვას ყველაზე მნიშვნელოვან ქვაკუთხედს მივადექით და ეს არის საბანკო სექტორი. თქვენი აზრით, ჯერ დავიწყოთ ესტონური მოდელის ჭრილში საბანკო სექტორზე საუბარი 2019 წელს თავისუფლდება, როგორც ვიცით. ზოგადად საფინანსო სექტორი მოგების გადასახადისგან რამდენად საჭიროებს დღეისობით იგივე საფინანსო სექტორი მსგავსი ტიპის ფინანსურ შეღავათებს საგადასახადო კოდექსის კუთხით და მეორე, ჩემი კითხვის მეორე ნაწილი, თქვენი აზრით, ახლა ახალს არაფერს არ ვიტყვი,
რამდენად არის დღეს საბანკო სექტორი ქვეყნის ეკონომიკური განვითარების მუხრუჭი? ხო, ძალიან კარგი კითხვა არის და უღრმის მადლობა ამ კითხვისთვის. მუხრუჭია, იმიტომ რომ ჩვენ საბანკო სექტორი არამართებულად არის დღეს შერქმეული მისთვის, იმიტომ რომ ბანკის ფილოსოფია ზოგადად ბუნებრივია, ორიენტირებული არის საქმიან ადამიანთა წრეების წარმატებასა და განვითარებაზე. მე ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში საქართველოში სწორედაც რომ მოხრუჭად მევლინება ზოგადად საბანკო სექტორი და არავითარ შემთხვევაში ორიენტირებული საქმიანი წრეების განვითარებაზე. უფრო სწორად, მოდი ასე ვთქვათ, საბანკო სექტორს მიაჩნია რომ და იქნება ერთის მხრივ სწორადაც მიაჩნია რომ იგი ბიზნესის ერთ-ერთი წარმომადგენელი არის, რა თქმა უნდა და მას მიაჩნია რომ პირველ რიგში იგი უნდა განვითარდეს და მეორე შესაძლებელია განავითაროს სხვა. ესეც იმ კარგ შემთხვევაში, როდესაც ძალიან კეთილი ზრახვები შეიძლება გააჩნდეს თუ ბანკს, მაგრამ ესეც კი არ მოსჩანს ჩვენ შემთხვევაში. ჩვენ შემთხვევაში მე არ ვიცი ხვალდაზე როგორ იქნება ეს, მაგრამ არაპროფილური აქტივების ზღვარგადასულმა, ასე ვთქვათ, ოპერირებამ ჩვენს სივრცეში განაპირობა ძალიან ბევრი, ძალიან პერსპექტიული ბიზნესის შეიძლება ითქვას დახურვა, დაკეტვა, სიკვდილი, გარდაცვალება, რავი რა, გარდაცვალება არა, მოკლა. და სამაგიეროდ ჩვენ ვხედავთ საკმაოდ მე არ დავასახელებ ბანკებს ამ შემთხვევაში, შეგნებულად არ დავასახელებ ბანკებს, მაგრამ სამაგიეროდ ბანკების ის ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, მათი შვილობილი კომპანიები საკმაოდ წარმატებით ახერხებენ ოპერირებას ამ ბაზარზე. ყველა მიმართულებით, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. ამის მაგალითი დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ბევრი გექნებათ. მე მახსოვს ჩვენ ერთხელაც ვისაუბრეთ თქვენთან ინტერვიუ იყო მქონდა და მაშინაც ამ თემაზე. მაგრამ ეს ერთი მიმართულება არის არაპროფილური აქტივები. მეორე მიმართულება არის ის, რაც თავიდანვე მოგახსენეთ, ბანკი ვერ უკავშირებს თავის განვითარებას საქმიანი ბიზნესის განვითარებას ვერ აკავშირებს. ანუ თუ იგი ჩათვლის რომ მე უნდა განვითარდე და მე ისევ და ისევ ვამბობ თუნდაც თუ ჩავთვლით რომ კეთილი ზრახვა არის ამ შემთხვევაში და ჯერ მე განვითარდები და მე განვავითარებ სხვას ბუნებრივ ეს გაუკუღმართებული ფორმა არის საბანკო სექტორის ოპერირებისა თუ ურთიერთობის და ბიზნეს სექტორთან. ბუნებრივია ეს იმდენად პირდაპირ პროპორციულ დამოკიდებულებაშია ერთმანეთთან, რომ სწორედაც რომ ბანკის ამოცანა უნდა იყოს ბიზნეს სექტორის განვითარება და შემდეგ კონკრეტული დივიდენდების მიღება. სხვა შემთხვევაში ჩვენთან ადგილი ექნება ოფიციალურ, მოდი ასე ვთქვათ, ფორმალიზებულ კორუფციას. კარგად დააკვირდით და თქვენ ზუსტად ჩაწვდებით ფილოსოფიას ამ ურთიერთობებისას, რომ ეს ძალიან წააგავს კორუფციულ სქემას. თუმცა არა პირდაპირ მნიშვნელობით ბუნებრივია, არა დანაშაულებრივი თვალსაზრისით, მაგრამ წააგავს ეს ამ ყველაფერს და გარდა ამისა უფლებების თემა არ შეიძლება არ შევეხოთ ბანკებთან ურთიერთობის ნაწილში. ბანკები გვევლინება როგორც მესამე სექტორი, შეიძლება ითქვას ხელისუფლებისა თუ მეოთხე სექტორი, არ აქვს მნიშვნელობა, თუ მეხუთე სექტორი, მაგრამ ერთ-ერთი ფრთა ხელისუფლებისა, რომელიც არაფერზე პასუხისმგებელი არის, კაცმა რომ თქვას და ამავდროულად მას ხელთ უყრია იმ ხელა სადავეები, რომ იგი მას ძალუძს ნებისმიერ ჩვენთაგანის, ნებისმიერი საქმიანი წრის, პარტნიორის, არ ვიცი, ბიზნესის დაჩაგვრა, მოდი ასე ვთქვათ. არ ვლაპარაკობ იმაზე, არაფერს ვამბობ იმაზე, რა მდგომარეობაში არის მოსახლეობა. ანუ მე არ მინდა სხვა ჭრილში მივადგე ამ საკითხს, მაგრამ თუ რადგანაც ჩვენ გვყავს აღიარებული საინტერესო ეკონომიკურად მოაზროვნე ესე რბილად რომ ვთქვათ ადამიანები, რომლებიც ჩვენვე შევრაცხეთ საკმაოდ საინტერესო კი არა და წმინდან ადამიანებად, კარგად უნდა დავაკვირდეთ, რომ წმინდანს ჩვენ ტყუილა არ უწოდებთ ამ ადამიანებს, მათგან მისაღები, აზრები და პოზიციები, თეორიები და ასე შემდეგ გვაქვს.
გადმოცემული, ასე ვთქვათ და მას ვერ უფრთხილდებით. გულისხმობ ბუნებრივია ილია ჭავჭავაძეს, რომელიც ბანკის სრულიად საბანკო სისტემის სრულიად სხვა ფორმა და შინაარსი შემოგთავაზა. დღემდე მსგავსი ფორმა და შინაარსი საბანკო სისტემისა ჩვენთან ბუნებრივია ჩვენთან მსგავს არ უარსებია, მაგრამ თავიც რომ დავანებოთ ამას და პირდაპირ შევხედოთ და ავიღოთ პირდაპირ კაპიტალისტური ურთიერთობებიდან თუ ავიღებთ ანალოგებს, გარწმუნებთ რომ აბსოლუტურად პირველ ყოფილ პერიოდში ბანკის ჩამოყალიბებისა თუ იქნებოდა ის ფორმები ურთიერთობის, რაც დღეს ბანკს გააჩნია პირველ რიგში ხალხთან, მოსახლეობასთან, ან კიდევ კლიენტთან, როგორც ისინი უწოდებენ და შემდეგ ბიზნესთან. კარგით? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის რა გითხრათ ეს ჩვენ სინამდვილეში ყოველ შემთხვევაში დღეს ამ მოცემულობაში სახელმწიფოს განვითარების მესაჭედ ეკონომიკურ ჭრილში ბუნებრივია ბანკები გვევლინებიან და თუ ამ მესაჭებს ჩვენ მივცემთ აბსოლუტურ უგზოუკლო მოძრაობის უფლებებს, ასე ვთქვათ და არ აღჭურავთ მათ, არ აღჭურვავთ კი არა და არ დავავალდებულებთ მათ რაღაც განსაკუთრებული ვალდებულებებსაც თუ არ ავკიდებთ მათ, ჩვენ მივიღებთ უბრალოდ განვითარებულ ერთ სფეროს, განვითარებულ ერთ მხარეს და სხვას არაფერს ბუნებრივია ქვეყანაში. ბატონო გოჩა, მაინტერესებს, აი რამდენად დროული იყო, აი ყველაფრის იმის გათვალისწინებით, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ. რამდენად დროული იყო მაშინდელი ფინანსთა მინისტრის და ახლა უკვე პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის ინიციატივა და შემართება სამართლიანი თამაშის წესების შესახებ. სამართლიანი თამაშის წესები საკმაოდ კომპლექსური საკითხია და მე მინდა რომ დეტალურად გავშალოთ ეს ყველაფერი, თუმცა კლასიკური გაგება სამართლიანი თამაშის წესების არის ის, რომ ამ შემთხვევაში მოვაქციოთ გარკვეული სტანდარტული მიმართულებები იმისა, რომ თქვათ არ უნდა ყავდეს ბაზარს თავისუფალ ბაზარს გამორჩეული მოთამაშეები და ამ შემთხვევაში საბანკო სექტორი. ეს არის კლასიკური გაგება სამართლიანი თამაშის წესების. თუმცა ძალიან საინტერესოა ჩვენი მაყურებლისთვის, როგორ აღიქვათ თქვენ სამართლიანი თამაშის წესებს და რეალურად რა არის ის ჩარჩო, რასაც ბაზრის ჩემი აზრით ყველა მოთამაშე უნდა დაემორჩილოს. იცით რა, მე პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ გულშემატკივრობ მე 2012 წლიდან გულშემატკივრობ სახელისუფლებო ასე ვთქვათ რეფორმებს. გულშემატკივრობ არის ჩავარდნებიც, ბუნებრივი არის, ამას თავისი ობიექტური და სუბიექტური მიზეზები აქვს, თუ არ ამოჭრით ამას, როდესაც პრეზიდენტი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მე არც მინდა პრეზიდენტად დავასახელო და პოლიტიკურ ჭრილში არ მინდა ჩვენი საუბარი გადავიყვანო, მაგრამ როდესაც პრეზიდენტი წინააღმდეგობას გიწევს, როდესაც აქამდე სახალხო დამცველი, რომელიც არსებობდა წინააღმდეგობას გიწევს, როდესაც ეგრეთ წოდებული მესამე სექტორი თუ სამოქალაქო სექტორი თუ არასამთავრობო ორგანიზაციები აბსოლუტურად პირდაპირ წინააღმდეგობას გიწევს, როდესაც ეს თუნდაც ეს სამკუთხედი არის იმდენად მძიმედ შეკრული და შეკრულ წრესავით, ასე ვთქვათ, რომ რაც ჩვენ გვინახავს, რაც ჩვენ დაგვინახავს, ამ პერიოდში კიდევ კარგად გამოვიდა ხელისუფლება ეკონომიკური პრობლემებიდან. ზოგადად მე ბუნებრივია გულშემატკივრობ ამ წარმომადგენლობას, რომელიც დღესაც არის ხელისუფლებაში, გულშემატკივრობდი მათ, ვინც გუშინ იყვნენ ხელისუფლებაში და მინდა გითხრათ, რომ გამორჩეულობა ამ შემთხვევაში და საბანკო სექტორთან დამოკიდებულებაში მით უფრო მომწონს ეს მიდგომები, ვნახოთ შედეგები. კი, რა თქმა უნდა, ვნახოთ შედეგები, ბუნებრივი არის, რომ შედეგი არის აქ მთავარი და შედეგი დადგება. გამორჩეულობას რაც შეეხება, გამორჩეული თუ ვართ ან თქვენ, ან მე, ან სხვა, ზოგადად რომ ავიღოთ ნებისმიერი ურთიერთობა ან კიდევ რაღაც ინდივიდუალური თუ რაღაც პერსონალური რაღაც ასე ვთქვათ მოვლენა თუ ფაქტი, ხო, ნუ გამორჩეულები ვართ და რა ვქნათ ახლა, მაგრამ თუ ჩვენს გამორჩეულობას ხელს და ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიყოთ პრივილეგირებულ მდგომარეობაში, რა პრობლემა არის, მაგრამ თუ ეს პრივილეგია, რა თქმა უნდა, ხელს აძლევს სხვა დანარჩენებსაც, ბუნებრივია, ხო? იმიტომ რომ პრივილეგია მხოლოდ იმისთვის, რომ თქვენ იყოთ პრივილეგირებული, ყოველთვის ვერ მოიტანს შედეგს. მაგრამ თუ თქვენ ეს გამორჩეულობა ხელოვნურად ან კიდევ
გარკვეული მარიფათობითა გაქვთ შეძენილი, ასეთ შემთხვევაში გამორჩეულობას ბუნებრივია, გამორჩეულობას ვერ შევარქმევთ ეს ერთი და ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია გამორჩეული კი არ არის, არამედ ასეთნაირად გვაჩვენებს თავს და აქ ჩვენ ზომები უნდა მივიღოთ. ზუსტად სწორად არის დამოკიდებულება ამ შემთხვევაში ბანკებისადმი. აქ გამორჩეულობა, ასე ვთქვათ, ვის ხარჯზე მოხდა ამაზეა საუბარი. უმწეო მდგომარეობა იქნა გამოყენებული ხალხისა, უმწეო მდგომარეობა იქნა გამოყენებული ჩვენ მოსახლეობისა, რომელსაც არ ჰქონდა სხვა გამოსავალი, არ ესესხა, არ აიღო, არანაირი გამოსავალი არ ჰქონდა და სწორედ ისეთ დროს დაესხნენ თავს, ხარკი იყო ეს. ხარკი გადაიხადა. აჩვენებს თუ დაუმატებს თქვენის ნებართ იგივე ფინანსური განათლების ნაკლებობას ბაზარზე. იცით რა, ფინანსური განათლების ნაკლებობას თუ სიმწირეს ჩვენ ამ ხალხს ნუ დავაბრალებთ ჯერ ერთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მემკვიდრენი, ჩვენც ნაწილი ვართ ამ ყველაფრისა და ამიტომ აქედან გამომდინარე ეს იყო ხარკი. ხარკი ვახდევინეთ ჩვენ ხალხს და მე უფრო მეც ხარკია ეს. ეს არ არის ეს იმ პროცენტებით, იმ დამოკიდებულებით, რაც ზოგადად ბანკს გააჩნია ხალხისადმი და ეგრეთ წოდებული კლიენტისადმი, ხო? ეს არის ხარკი და არა სესხი. სესხი არის, როდესაც მე თქვენ გააძლევთ თანხას და ყოველდღიურ რეჟიმში ვზრუნავ თქვენზე, ყოველდღიურ რეჟიმში ვარ თქვენთან კონტაქტში, ყოველდღიურ რეჟიმში მაწუხებს, მადარდებს თქვენი მდგომარეობა და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, ზუსტად ვგრძნობ მაჯისცემას პულს, ანუ ზუსტად ვიცი, როდის უნდა გავცე ეს სესხი და როდის არ უნდა გავცე. ანუ მე თქვენ თუ ელემენტარულ რისკზე ბანკს, როდესაც წასვლა არ უნდა, ელემენტარულზეც კი წასვლა არ უნდა, მაშინ საბანკო სექტორი ბუნებრივია, როგორც საბანკო სექტორი ვერ მუშაობს. იგი მუშაობს როგორც მევახში. მორჩა და დამთავრდა. წერტილი უნდა დავსვათ აკა. სხვანაირად ეს არ ხდება. ამიტომ მიდგომები, რომელიც დღეს ჩანს და რომელიც დეკლარირებული არის, ფაქტი არა თუ მისაღები არის, არამედ ჩვენეულია, მე ვიტყოდი, არ მომერიდება ამ სიტყვის ქართულია, კარგია, ან კიდევ თუ გნებავთ ევროპულია, თუ გნებავთ ცივილიზებულია და ასე შემდეგ და ასე მიდგომები, რაც დღეს ხელისუფლებას გააჩნია, თავარი არის ამ შემთხვევაში ხარისხი არტახებში ჩასმის ამ ყველაფერს და თუ არტახებს ჩვენ ერთი წამითაც აუშვებენ, ასე ვთქვათ, საბანკო სექტორს, ბუნებრივია რომ საბანკო სექტორი ისევ მოგვევლინება ჩვენ სრულიად ყაჩაღის როლში. მე ბუნებრივია ამ საბანკო სექტორზე საუბრობ, ლაპარაკობ ამავდროულად იმ საფინანსო ორგანიზაციებზე, რომლებიც აბსოლუტურად რეგულირების მიღმა კი არ არიან დარჩენილები, ხო, ნუ რაღაც რეგულირების მიღმა, იმ რეგულირების მიღმა არიან დარჩენილები, რომლის ქვეშაც ისინი უნდა იყვნენ. ამიტომ მიდგომები და დასაწყისი და დეკლარირება ამ ყველაფრისა აბსოლუტურად სწორია. თავარი არის ახლა, რა ვთქვათ, აბა თუ მიზეზი ამისა მიზეზიდან გამომდინარე დაიწყო ეს ყველაფერი, ესე იგი მიზეზ-შედეგობრივი კავშირი გვეუბნება იმას, რომ შედეგი უნდა დადგეს და ბატონო გოჩა, მეც არ მოვერიდები ხა, რა თქმა უნდა, ჩემი აზრის დაფიქსირებას, ძალიან ბევრი და დიდი რაოდენობით კამათი მიმდინარეობს. მაგრამ კიდევ ერთხელ შევთანხმდეთ, რომ არ ამოჭრით არა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, შევთანხმდით. მემარცხენე ხარ თუ მემარჯვენე ხარ, რეალურად ამას მნიშვნელობა არ აქვს. სამართლიანი თამაშის წესები, სამართლიანი თამაშის წესები და ჩვენ ფუნდამენტურ ეკონომიკურ განვითარებაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ რა არის სწორი და რა არ არის სწორი. ვინ უნდა დაემორჩილოს, ან ვინ არ უნდა დაემორჩილოს ერთიან თამაშის წესებს. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, მაგრამ თქვენი აზრით რამდენად დროული იყო იგივე სამართლიანი თამაშის წესების დეკლარირება? მიცით რა, ხო, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს გასაგები არის, ძალიან პრიმიტიულად თუ მიუდგებით ასე არის და მეორეს მხრივ ყველაფერი უნდა დავწონოთ. იცით, ჩვენ გვინდა ის ტემპები, რა ტემპებიც ზოგადად გააჩნია ასე ვთქვათ, რა ვთქვათ, აბა იმ ქვეყნებს, რომლებიც დაწინაურებლები არიან და ვისაც გვინდა რომ დავეწიოთ. და ვისაც კი ბატონო, ვისაც გვინდა რომ დავეწიოთ. ეს დაწევის მომენტი, რახან ეს თქვენ ახსენეთ, დაწევის მომენტი მაინც და მაინც კარგი და სახარბიელო მომენტი არ არის, იმიტომ რომ დაწევა და ორიენტირება რომელიღაცაზე ან რაღაცაზე ხშირად შეიძლება აღმოჩნდეს დამღუპველი. იმიტომ რომ მას თავისი
მენტალობა გააჩნია, მას თავისი მენტალიტეტი გააჩნია, მას თავისი ყველაფერი თავისი გააჩნია. გასაგებია რომ ადამიანები ზოგადად ერთმანეთს უგავართ, ძალიან იდენტურები ვართ, ბევრი რაღაცით ვართ იდენტურები, ასე ვთქვათ, მაგრამ ყველა ჩვენთაგანს გაგვაჩნია ჩვენი კონკრეტული მიმართულება, ჩარჩოები, რომელსაც ჯერ პირველ რიგში ამოცნობა სჭირდება, რაც ჩარჩო უნდა დავიწესოთ და მე ამ ჩარჩოებში მოკალათება სჭირდება. ამიტომ ჩვენ არ გვჭირდება, ჩვენ ძალიან კარგად შეგვიძლია ჩვენივე გეზი დავინახოთ, ჩვენივე შედეგები წინასწარვე დავიდგინოთ, ასე ვთქვათ, თუ რა თქმა უნდა ძალიან ასე ვთქვათ გლობალურად თუ შევხედავთ ამ საკითხებს. ანუ თუ შეიძლება თქვენ შევებართით სანდრო ვიტყვეს რაღაცას რომ ჩვენ გვაქვს უნარი, შევწევს უნარი რომ შევქნათ ქართული ეკონომიკური ურთიერთობები. ქართული ეკონომიკური მოდელი ურთიერთობებისა, ქართული ეკონომიკური ფორმა ურთიერთობისა და ქართული ეკონომიკური შინაარსითა აი ამაზე მინდა გკითხოთ ბატონო გოჩა. რამდენად მომწიფდა დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე, რამდენად მომწიფდა კორპორატიული კულტურა ბიზნესში. რას გულისხმობ კორპორატიულ კულტურაში? იგივე მათ შორის პარიტეტს დასაქმებულებთან, პარიტეტს მათ შორის ხელისუფლებასთან, მათ შორის გარკვეულწილად სამართლიანი თამაშის წესების მიღებას. არ არის აუცილებელი მაინც და მაინც სამართლიანობის ეპითეტი ვახსენოთ. ვახსენოთ კონკრეტულად ის წესები, რასაც ამ შემთხვევაში ბაზარი ადგენს. რამდენად თანხვედრაშია დღეს კორპორატიული კულტურა ამ ყველაფერთან, რაც მე დავასახელე? ხო, კორპორატიული კულტურა გვადლობთ ისევ და ისევ ამ შეკითხვისთვის. ეს არის წამყვანი ქართული ეკონომიკისთვის, უნდა აღმოჩნდეს წამყვანი ქართული ეკონომიკისთვის. არადა ჩვენ ამისგან გავდივართ, ამ სივრციდან გავდივართ. რატომ იცით? იმიტომ რომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ყოველ ეკონომიკურ კულტურულ თუ ნებისმიერ ურთიერთობას საფუძვლად ყოველთვის უდევს რაღაც მთავარი. რა არის ეს მთავარი? კარგად რომ ვეძიოთ, მივალთ იმ მთავრამდე, რაც მთავარი არის ყველა ერისთვის ძალიან ხშირად. ყველა ერს თავისი რაღაც მთავარი გააჩნია, ხომ? ჩვენ ეს მთავარი უნდა გამოვიკვლიოთ ალბათ, ან კიდევ ვიცით, მაგრამ და გამოკვლეულიც გვაქვს, მაგრამ რატომღაც ამ მთავარს არ ვეფუძნებით. ამიტომ მგონია რომ კორპორატიული კულტურა პირდაპირ უნდა დაეფუძნოს ქართულ აზროვნებას, მე ასე ვიტყვი, დამზრახავს რავინ, ქართულ აზროვნებას და ქართული აზროვნება კიდევ ეფუძნება ერთ-ერთ აზროვნებას, მთავარ აზროვნებას, რომელზედაც ახლა არ ვისაუბრებ ჩემო ბატონო, იმიტომ რომ ამის დრო ჩვენ არ გვექნება, რომელიც პირდაპირ პროპორციულ კავშირში ასევე და უფრო მეტიც მიზეზ-შედეგობრივი კავშირი აქ არის განსაკუთრებული, არის იმასთან, რასაც საქართველოს ეკონომიკა ჰქვია. ჩვენ სამწუხაროდ გავდივართ ამ სივრციდან, ჩვენ ვცდილობთ ან ესტონურს, რაც კარგია, ბუნებრივია, საერთოდ არაფერი არის, რომ ეს მოდელები თუ ჩვენ დაგვასწრო ვიღაცამ და ეს ჩვენეულია უნდა მივიღოთ, მაგრამ ხშირად ჩვენ არაჩვენეულს, რაც არ მიესადაგება ჩვენს ორგანიზმს, ეკონომიკურ ორგანიზმს, ისე ზუღებულობთ ხოლმე და მე ისე თავიდან გვიწევს დაწყება, თავიდან, იმიტომ რომ ჩვენ ერთ დღეს ვგებულობთ, რომ არასწორი გადაწყვეტილება მივიღეთ და ვრუნდებით უკან და ვიწყებთ თავიდან. ანუ სტრატეგია ამ შემთხვევაში ბუნებრივია, რომ შესამუშავებელია, დასაწერია, სამუშაოა ინსტიტუტების მიერ, სამუშაოა პირთა წრის მიერ, ამას ჭირდება გარკვეული დრო, თუ ეს სამუშაოები არ შედგება და ჩვენ აი ასეთნაირად როგორ ვთქვათ, აბა ესე ადგილ მივყვებით ამ ყველაფრის რეალიზებას, ჩვენ საბოლოოდ არ გამოგვიცხება ის ეკონომიკა, რომლის მოსურნე თუნდაც დღევანდელი ხელისუფლება არის. მგონია რომ კიდევ ერთხელ ჩვენ უნდა ჩავავლოთ, აუცილებლად უნდა ჩავავლოთ იმ სიბრძნეზე, აქ არ არის არაფერი გადამეტებული, არ გულისხმობ ხალხურ სიბრძნეებს, არ გულისხმობ ლიტერატურულ სიბრძნეებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არამედ გულისხმობ იმ თავარ სიბრძნეს ალბათ, რომელზედაც მე თქვენ გესაუბრეთ და მაინც და მაინც ხაზგასმა არ არის საჭირო, მგონია რომ ეკონომისტებიც და მსმენელიც და მაყურებელიც გაგვიგებს ჩვენ ამას, იმაზე დავფუძნდეთ. კარგად თუ კიდევ ერთ ნაბიჯს თუ გადავდგავთ წინ და თუ გამოვთქვამთ ამას, გავბედავთ და ვიტყვით, მაშინ ეს მაინც და მაინც გახლავთ ცოტათი გადაკეთებულად, რა თქმა უნდა, ერის კონსტიტუცია. ერმა თავის კონსტიტუცია უნდა დაიდგინოს და ამის შემდეგ გაუყვეს იმ გზას,
რაც მარგებელია და სასარგებლო არის ამ ერისთვის და შესაბამისად ამ ერის გვერდით მაცხოვრებელ ხალხთათვისაც. კი ბატონო, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს ერთი ორგანიზმია და როგორც ბიზნესმა, ამ შემთხვევაში თავისი მომწიფებული კორპორატიული კულტურით, ამ შემთხვევაში ქვეყნის ეკონომიკურმა გუნდმაც ერთიანი სინერგიით უნდა მოახდინოს ზუსტად ის საერო კონსტიტუცია, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. შეიძლება ითქვას კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს მივაგედექით, კიდევ ერთ მნიშვნელოვან ქვაკუთხედს, საგადასახადო კოდექსს. კი ბატონო. საგადასახადო კოდექსი, რომელიც შეიძლება ითქვას წლების განმავლობაში, ეხა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების მხრიდან დამახინჯებული სახით მოდის. ძალიან და რა აღნიშნავ, რატომ მოდის დამახინჯებული სახით, იმიტომ რომ მე შეგაწყვეტინებდი შეიძლება ნაციონალურ მოძრაობას როცა ახსენებთ, მაშინ მოდით ასე შევთანხმდეთ, თქვენ თქვით ნაციონალური, მე ვიტყვი ნაცისტულს. და თუ ამასაც არ ამოშლი და არ ამოიღეთ კარგი. არაფერს არ ამოვჭრით. ნუ არა, ზოგჯერ იციან ხოლმე უდანაშაულობის პრეზუმპციას, ზოგჯერ ხო იცით რაღაცებს რო იტყვიან უდანაშაულობის პრეზუმპციას რატომ არ იცავ, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნაციონალური მოძრაობიდან ჩვენ არაფერი არ გადმოყოლია საგადასახადო ძალიან რბილად თქვით თქვენ რომ გადმოყვა საგადასახადო ნაციონალური მოძრაობიდან საგადასახადო კოდექსის თუ საგადასახადო პოლიტიკა გადმოყვა მათ არა თუ დანაშაულებრივ, არამედ სრულიად ბოროტ, ასე ვთქვათ, პოლიტიკასა და ასე შემდეგ. ნაციონალურ მოძრაობაზე ჩვენ საერთოდ არ უნდა ვილაპარაკოთ, თუმცა თქვენ კითხვა ბოდიში არა, აბსოლუტურად ძალიან სწორი რემარკა იყო და რას ვსაუბრობდი რეალურად. ის საგადასახადო კოდექსი, რომლის ერთი მუხლიც ბიზნესმენთა ერთ ნაწილს შეესაბამებოდა, თუმცა არ შეესაბამებოდა მეორე ნაწილს. იყო აბსოლუტურად ბუნდოვანი, მისი გაგება და აღქმა მცირე მეწარმეებისთვის ფაქტიურად მოშლილი იყო და აქედან გამომდინარე ვიღებდით რეალურად იმ საგადასახადო ლაბირინთებს, რაშიც მცირე ბიზნესი განსაკუთრებით ვარდებოდა და ისინი ამ ლაბირინთიდან ხშირ შემთხვევაში ვერ აღწევდნენ ხოლმე თავს. ბოლო პერიოდში, სხვათა შორის მამუკა ბახტაძის ფინანსთა მინისტრობის პერიოდში შემუშავებული იქნა რამდენიმე მნიშვნელოვანი დოქტრინა საგადასახადო კოდექსის კუთხით. პირველი 4 საგადასახადო დოკუმენტის ნაცვლად, უпростоრად მაპატიოს მაყურებელმა 5 საგადასახადო დოკუმენტის ნაცვლად უკვე მეწარმე ფიზიკურ პირს შეუძლია 1 საგადასახადო დოკუმენტი წარმოადგინოს და ეს ფაქტიურად ბიუროკრატიულ ბარიერებს შლის და მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელსაც ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე გადაცემებში, ეს არის ის, რომ საგადასახადო კოდექსში გაჩნდა მცირე მეწარმის ცნება. დაიწია იგივე ზედაზღვარმა და აქედან გამომდინარე უბრალოდ დაიწია ზედაზღვარმა და მცირე მეწარმის იდენტიფიცირება და კლასიფიცირება მოხდა. ცოტა უფრო ღრმად გავშალოთ საგადასახადო კოდექსი. დღეს რამდენად კიდევ ინგლისური შესატყვისი უნდა გამოვიყენო და მაპატიოს მაყურებელმა, რამდენად ფრენდლია საგადასახადო კოდექსი ბიზნესისადმი. საგადასახადო კოდექსი ბიზნესისადმი ნორმალურად ზომიერად მეგობრული არის. რაც შეეხება ბატონი ბახტაძის ამ პრემიერის დამოკიდებულებას ამ საკითხებისადმი, არ შემიძლია მე თავიდანვე გიხსენეთ პლუს მინუსები და არ შემიძლია არ გითხრათ ერთი რამ. რა თქმა უნდა, დასაწყისი და მატარებელი როცა გადის, ძალიან დიდ ხმას გვაძლევს, რომ გადის და ეს ხმა გვამცნობს იმას, რომ გადის მატარებელი. და მე ჩვენ შევდივართ, ვჭდებით, ვსხდებით ამ მატარებელში და მე უკვე ვფიქრობთ როგორი კომფორტი გქონდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი ხმა გაისმა. მაგრამ მინდა ერთი რაღაცა თქვა, შეიძლება ერთ მაგალითი მოვიტანო, ბაბუაჩემ პატარა ვიყავი და ბაბუაჩემ რაღაც ეუბნებოდნენ, რომ უნდათ რომ გამოიხატა თავის დამოკიდებულება მაშინდელი რაღაც ხელისუფლებისადმი თუ რაღაც ეს იყო, დიდი ხნის ბავშვი ვიყავი მაშინ, რაიკომის დივანი გამოიცვალა თუ არ ვცდები და რაღაცა მაგარი ბაბუაჩემ თქვა, არ მაინტერესებს მე თქვენ რას მეუბნებითო. აი აქ წყალი მოდისო, 25 მეუღლის, მოუშვი წყალი მოდისო, არ მოდისო, იმ წუთას არ მოდიოდა ეთქობა. აი აქ ელექტროენერგია მოდისო, მე აი ეს მაინტერესებს, აი ჩემთან თუ ეს ყველაფერი კარგად ხდება, მე დავიწყებ დაკვირვებას, რა ხდებაო ირგვლივ. მე გეტყვით ერთ რაღაცას, რომ მე ესეც არ შევუთვალო თქვენის მეშვეობით. ხელისუფლებას, რომლის გულშემატკივარიც ვარ, დამოკიდებულების გულშემატკივარი ვარ მე და იმ თავისუფლების გულშემატკივარი ვარ, რაც მე შევიგრძენი ამ პერიოდში. მსგავსი თავისუფლება
პირდაპირ გეუბნებით არა მხოლოდ ბიზნესში თავისუფლება სხვათა შორის, არამედ ყველა მიმართულებით თავისუფლება არ ყოფილა ასე შეგრძნებადი არასოდეს საქართველოში. ეს ფაქტი, ამას შენარჩუნება ჭირდება. ხო ვიღაცა რას დაგვაბრალებს, ამას ჩვენ ვერ ვიდარდებთ. ვლიქნელობა არ დაგვაბრალოს, ვიღაცა ჯვარი წერია, სათქმელს ყოველთვის ვიტყვით. უბრალოდ ერთი არის ფაქტი. მე ძალიან ხშირად ვერ ვახერხებ დაუშვათ დაკავშირება ძალიან ისეთ ადამიანებთან, რომელთანაც დაკავშირება არ გულისხმობ რაღაც, რომელთან დაკავშირებაც სასწაულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის. უმნიშვნელოვანეს აი ამ წამს უნდა დაუკავშირდეთ, აი ამ წუთს უნდა დაუკავშირდეთ, იმიტომ ინვესტორი მის გვერდით, ინვესტორი ჩამომივიდა, შეიძლება 2 დღე დარჩეს, 3 დღე დარჩეს, შეიძლება მას უმნიშვნელოვანეს თემა აქვს, შეიძლება არც გამოუვიდეს, შეიძლება არც გამოგვივიდეს, მაგრამ ასე დროს მე ვერ უკავშირდებოდე გარკვეული თანამდებობის პირებს, რომელთაც სხვათა შორის მაინც აქვთ მოსდგამთ ეთყობა რაღაც ისეთი რაღაც სტერეოტიპები აქვთ გაზიარებული ძველი პერიოდიდან, ასე ვთქვათ, ეს ცოტათი რაღაც გარკვეულ პრობლემებს ქმნის. საგადასახადო კოდექსზე მე საუბრებოდით და დაუბრუნდები საგადასახადო კოდექსს, თან მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევაში ყველაფერზე ვილაპარაკო, ბუნებრივია ამის დრომე არ მექნება, მაგრამ ვილაპარაკებ იმაზე, რადგან შემიძლია საუბარი. საგადასახადო კოდექსი მე ასეთ უმორჩილეს თხოვნას გამოვხატავდი ყველას მიმართ, ვინც საგადასახადო კოდექსზე ზრუნველობს, რომ საგადასახადო კოდექსიც საჭიროებს ყველა შემთხვევაში დროსთან და სივრცესთან შესაბამისობას. საგადასახადო კოდექსმა არ შეიძლება ბიზნესი, რომელმაც პირველი წელიწადი მაინც არ შეიძლება სრულად მცირე, საშუალო, დიდი მსჯელობის საგანი არის, აქ შეიძლება სრულად არ გაანთავისუფლოს. არ შეიძლება მე და თქვენ ეკონომიკის სამინისტროში ვისხდეთ და გავიგოთ, რომ ვიღაცამ დაუშვათ ნიკომ დაიწყო ბიზნესი. არ შეიძლება ჩვენი ფუნქციაც ეს არის, რომელიღაცა განყოფილების, რომელიღაცა მიმართულების, რომ დავაკვირდეთ, აბა ნიკო რას აკეთებს? ვა, გაზარდა ნიკო. გაზარდა ნიკომ თავისი ბრუნვა. გაზარდა ნიკომ თავისი მოგებაც. მოგება შესაბამისად ბრუნვისა, ბრუნვა შესაბამისად მოგებისა, არა? ნიკო, სასწრაფოდ, მოდი ჩვენთან. ნიკო, გაკვირდებით. კარგად მიდიხარ, რა დახმარება გჭირდება? რამე ხომ არ გჭირდება ჩვენგან? აქა ვართ. თუ ეს არ იქნება, ხო? მსგავსი ნიკოები დაიწყებენ ძალიან საინტერესოდ, კარგად დაიწყებენ და გაქრებიან. იმიტომ რომ არა აქვს ადამიანს ხშირად 10,000 ლარი, 15,000 ლარი, 20,000 ლარი გააჩნია, დაიწყოს და თავისუფლება სჭირდება იმ პერიოდში. მე არ გულისხმობ ახლა იმ ტვინ გამორეცხილ და ტვინ ნაღრძობ ადამიანებს, ვინც ამით ისარგებლებს. იქ უკვე სახელმწიფომ თავის ფუნქციას შეასრულოს და ზედამხედველობა განახორციელოს. მე გულისხმობ იმ ადამიანებს, ვისაც ბიზნესის დაწყების დიდი სურვილი აქვს და ნიჭიც აქვს. თუ არ მიცეთ მათ ჩვენ სრულად თავისუფალი რას დააკლებს ეს ბიუჯეტს, რომ ერთი წელიწადი მაინც მიცეთ მათ ცოტაა ერთი წელიწადი, მაგრამ მაინც 2 წელიწადი მივცეთ ჩვენ სრულად გავანთავისუფლოთ ყველაფრისგან და უთხრათ მოდი დაგაკვირდებით. მაგრამ ამ დაკვირვებისთვის უნდა არსებობდეს ის წრე, პირთა წრე, რომელიც ამას აკვირდება, ხო? სხვა შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო ფუნქციას კარგავს, სხვა შემთხვევაში ბევრი სამინისტრო ფუნქციას კარგავს და არსებობენ რაღაც ორგანიზაციები და მორჩა და ამ ჭრილში მინდა გკითხოთ კომუნიკაციაზე მინდა გკითხოთ. სხვათა შორის აი მამუკა ბახტაძის ფორმაციის ეკონომიკურ გუნდზე მე ძალიან ხშირად ვსმენია ბიზნესმენებისგან პრივატულ საუბარში, რომ ისინი ბიზნესს უსმენენ. ანუ მაგალითად რამდენიმე პრეცედენტი თუნდაც ტელეფონში უსმენენ კაცო? არა, უსმენენ მე პრობლემებს გულისხმობ ამ შემთხვევაში. ანუ როდესაც ამ შემთხვევაში ხდება პრობლემა ბიზნეს სექტორში, ხშირად ყოფილა მაგალითად ისეთი პრეცედენტები, როდესაც თუნდაც მაგალითად ეკონომიკის სამინისტროდან, თუნდაც ფინანსთა სამინისტროდან აქეთ დაურეკავთ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლისთვის და დაუნიშნავთ შეხვედრა მაგალითად კონკრეტულ პრობლემაზე სასაუბროთ. ამ ჩემი კითხვით მინდა მე ორი ნაწილად გავყო ჩვენი საუბარი. პირველი, კომუნიკაცია რამდენად არის დღეს მოწოდების სიმაღლეზე ბიზნესსა და ეკონომიკურ გუნდს შორის, ეს ერთი და მეორე, თვითონ ინსტიტუციები რამდენად დგანან მოწოდების სიმაღლეზე. გულისხმობ, როგორც ეკონომიკის სამინისტროს, ასევე ფინანსთა სამინისტროს, ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი არ მინდა გამორჩეს. და სხვადასხვა ეკონომიკური პროფილის უწყებები, რომლებიც მრავალი გვაქვს ქვეყანაში, რამდენად არის დღეს მოწოდების სიმაღლეზე ყოფნა? კარგი კითხვა არის და უნდა გითხრათ, რომ არის ისეც, არის ასეც. მაგალითად ბიზნეს ომბუდსმენის ოფისი ახსენეთ თქვენ, რომელიც პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ იმედია რომ აქაც არ ჩამეთვლება, მიუხედავად დიდი
რბილად რომ ვთქვათ, ჯაფისა და შრომისა, თუ არ ვიტყვით ბრძოლას, ხომ წინა ბიზნეს ომბუდსმენი ვინც იყო? ბატონო გიორგი გახარია. ბატონო? გიორგი გახარია. გახარია. მე პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მისი როგორც ბიზნეს ომბუდსმენის გადარჩენილები ვართ. აგერა ვზივართ ჩვენ გადარჩენილები, ოღონდ არა როგორც ბიზნესი გადარჩენილები, არამედ პირდაპირ ნიშნობით შეიძლება ითქვას ჩვენი სიცოცხლე გადავირჩინეთ არა მხოლოდ ჩვენი, არამედ ათეულობით, რომ არ თქვა ათეულობით ადამიანისა, ეს ცალკე ისტორია, გრძელი ისტორია არის, ამიტომ ამაზე არ ვისაუბრებ. მე არ შემიძლია და ამიტომ ეს მადლიერება არ გამოვხატო, ოღონდ იმედია რომ თვითონ ბატონი გახარია გაგვიგებს სწორად, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ვაწვალეთ იმ პერიოდში გაგვიგებს სწორად და მისი მინისტრობის გამო რომ არ ვამბობთ ამას, დარწმუნებული ვარ რომ ზუსტად გაიგებს. რაც შეეხება ან კიდევ მის თანამდებობის გამო, არა ჩვენ ძალიან სადღაც ბევრი ბიზნესმენი იძახის რომ გიორგი გახარია ძალიან კარგი გიორგი გახარიას ჰქონდა განსაკუთრებული უნარები ასე რბილად რომ ვთქვათ ამ მარტივად რომ ვთქვათ ამ საკითხებში და ამ მიმართულებით ეს თვალსაჩინო იყო და ჩვენ ეს შევეხეთ და ვნახეთ მე დაახლოებით ალბათ 200 შეხვედრა მაინც მქონდა ბატონ გიორგი გახარიასთან. რაც შეეხება და ვისარგებლებ შემთხვევით თუ თქვენ ამას არ ამოჭრით და ასე შემდეგ რომ მე რა მადლობის რატო უნდა გვერიდებოდეს და რატო უნდა გვეშინოდეს იმის რომ ვიღაცამ რაღაცა არ თქვას არა სადაც მადლობა არის სათქმელი ჩვენ მადლობა უნდა ვთქვათ და მადლიერება უნდა გამოვხატოთ სხვა შემთხვევაში უმადურებს დავემსგავსებით და ეს იქნება და ეს როგორც მაგალითად ძალიან ბევრი დღესაც თანამდებობის პირი ვყავს როგორიც ვყავს ასე ვთქვათ და ყოველთვის ნერვებს მიშლის მის თანამდებობაზე ყოფნა და ამიტომაც ვამბობ ამას თუ მაინც ხაზგას გასმა ჭირდებათ ამისა მაგალითად როგორც ჩვენი პრეზიდენტი არჩევს ეს არის აბსოლუტური სახე აი მაგალითად ლეონარდო და ვინჩი დიდხანს ხატავდა როგორც ვიცი იმას რა ქვია საიდუმლოსერობას იმის გამო რომ თუ არ ვწდები იუდას სახე ვერ იპოვა, ამიტომ ჩემთვის უმადურობის სახეთ მე რომ ხატვარი ვიყო და მაინტერესებს გამოვხატავდი იმას რა ქვია, ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს. მაგრამ და ესეც ცალკე თემა არის, თუ მომიცნოთ მე საშუალებას ეკონომიკურ ჭრილში მიმოვიხილოთ ჩემო ბატონო ეს ამბავი. რაც შეეხება დღევანდელ ბიზნეს ომბუდსმენს ძალიან საინტერესო და კარგი საინტერესო ახალგაზრდა ასე ვიტყვით თუ შეიძლება ირაკლი ლექვინაძე, რომელთანაც კომუნიკაცია არასოდეს გამჭირვებია, რომელთან მუშაობითაც ასევე მადლიერი ვარ, ხარისხს ვერ შევადარებ ამ შემთხვევაში, მაგრამ მადლიერი ვარ, იმიტომ რომ ის თავის პოზიციებიდან გამომდინარე, თავისი ყველაფრიდან გამომდინარე მაქსიმუმს აკეთებს, ასე მეჩვენება და ასე დავინახე მე, ასე შევიგზენი. როგორც კი ვნახავ რომ ეს ასე არ არის, ბუნებრივია, მე თვითონ შევეცდები, რომ თქვენთან თუ არ შევამიშვებთ კარებიდან, ფაჯრიდან შემოვძვრე და გითხრათ ამის შესახებ. იმიტომ რომ ასეთი ჩაშვება, ასე ვთქვათ, ბოდიში ამ სლენგისტვის კარგით სასურველი და საჭირო არის. იცით, საჭირო არის, იმიტომ რომ ჩვენ გამოფხიზლება გვჭირდება, კარგით? მაგრამ ასეთი რამ არ არის. მე არ შემიძლია ხაზი არ გავუსვა ერთ ფაქტს. არ ვიცი, იქნებ სხვა ძალიან უკმაყოფილო, ძალიან დიდხანს ვიყავი უკმაყოფილო მერიასთან ურთიერთობით. აი, ნუ ვერ მივაღწია რაღაც შეხვედრას, ვერ მივაღწია ერთხელ, ორჯერ, სამჯერ. ეს ნარმანიას პერიოდში გულისხმობთ. არა, ნარმანის პერიოდს არ გულისხმობ, დღევანდელ პერიოდს გულისხმობ, ნარმანის პერიოდი ჩემთვის საერთოდ ანეკდოტური პერიოდი, ამაზე არ ვისაუბრებ, შეიძლება მაგრამ იყო ასეთი ფაქტიც, მაგრამ პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ მე მსგავსი აღფრთოვანება ახლა კიდევ ერთხელ ძალიან უჩვეულო იმაში ვარ ამპლუაში ახლა მე რომ ამდენ საკებარი არ არის ეს მადლიერება არის რომელიც უნდა გავხადო აბსოლუტურად მე რაც დავინახე მერიაში რა დამოკიდებულებაც დავინახე მერიაში თუ ეს ასეთნაირად გაგრძელდება ეს გენიალურია ეს ძალიან მაგარია. ყოველ შემთხვევაში მე არ ცენზი მაქვს, არც რაღაც განსაკუთრებული, პრივილეგირებული ვერანაირად ვერ იქნებოდი, მეგობრული ურთიერთობა არავისთან გამაჩნია, მაგრამ უნდა გამოვყო. ხმალაძე არის ასეთი ვიცემერი, ბატონი ირაკლი ხმალაძე, ან კიდევ ირაკლი ხმალაძე, მე უფრო მომეწონებოდა მას ირაკლი ხმალაძე თქვა, მასზე ესე უშუალო თქვა, სულ სამჯერ 4 ჯერ მქონდა შეხვედრა, მის აპარატთან მქონდა შეხვედრა. ნუ როგორ ეხლა რა ვქნა თავი შევიკავო და არ ვთქვა რომ
ეს იყო აღმართოვანებელი დამოკიდებულება ჩემთვის როგორც ბიზნესმენისთვის და მხოლოდ მე არ ვიყავი იქ. ეს იყო ოპერატიულობა, ეს იყო და თუმცა მერიაში ამავდროულად ეს იყო ოპერატიულობა, ეს იყო რა გითხრათ, გულის ტკივილი, ეს იყო რაღაც ისეთი ძალიან გულისხმიერი დამოკიდებულება იყო, რა იცით? ამან ჩვენ წინ წაგვწია. აი პირდაპირ გეუბნებთ, რომ წინ წაგვწია, მაგრამ არიან ზოგჯერ ისეთი როგორ გითხრათ, აი თევზის თვალება ადამიანები, ან კიდევ უგულოები, უგულისხმიერონი, რომლებიც დაახლოებით 7-ჯერ, 8-ჯერ, 9-ჯერ მესეჯს იმას ამას უგზავნით, არაფერი პირადი, არაფერი განსაკუთრებული, ისეთ არ ვთხოვთ არაფერს. ყველაფერი უკავშირდება ჩვენი ეგრეთ წოდებული პირადი უკავშირდება ყველა შემთხვევაში გადასახადებს, ყველა შემთხვევაში ადამიანთა დასაქმებას, ყველა შემთხვევაში ბიუჯეტს. არა, ნუ ისინი ძალიან დიდები არიან და არ გვპასუხობენ. მე რჩევას მივცემდი, რომ გვიპასუხო. რჩევა იმიტომ კი არა, რომ მედიდური ნათქვამი არის, საჭირო არის ეს. და ამიტომ უღრმესი მადლობა იმ ადამიანებს კიდევ ერთხელ, ვინც ეს დამოკიდებულება გამოხატავ, ჩვენ მან წინ წაგვწია, დარწმუნებულობა შედეგიც დადგება, როცა იქნება და მაგრამ მაინც ყველა შემთხვევაში უნდა ვთქვათ, რომ მეტი გვჭირდება კომუნიკაცია. თუ თქვენ მე მომცემთ ახლა უფლებას, მივადგები ერთ იმას, მაქვს დრო მე ამდენ დროს დავითმობთ მე თქვენ. ხო და ესე იგი მივადგები ერთ რაღაცას, რომ მივადგები ბიზნეს ასოციაციების თემას. დიახ. რამდენად ეფექტურია დღეს ბიზნეს ასოციაციები, რომლებიც? ეფექტური, სანდრო, თქვენზე უკეთესად ვის მოეხსენება, თქვენ უბრალოდ კითხვას მისვავთ როგორც ჟურნალისტი, რომ ძალიან კარგად იცით, რომ ბიზნეს ასოციაცია რაღაც მსხვილი ორგანიზაცია, სადაც ქართველი როკფელერები და როჩილდები მოკალათდნენ და მე არ მახსოვს გულთან მიტანელი პრობლემა ამ ხალხის მიერ. კი არა, ჩვენ ბიზნესმენებს გვიჭირდა მათთან მიახლოება. მე მათთან სამწუხაროდ არ მეგობრობ, იქნებოდა მეგობრობაში ადამიანურ რაღაც ისეთი ინდივიდუალური ურთიერთობების ძალიან კარგები არიან, მაგრამ ბიზნეს ასოციაცია ჩვენთან არ არსებობს. ნულია. შესაბამისად, არ არის კონტაქტი ბიზნესსა და ასე ვთქვათ, თუ ბიზნეს ასოციაცია არის დამაკავშირებელი რგოლი, მაშინ კონტაქტი არ არის. მაშინ არასწორი კონტაქტი არის. არასწორი აპარატი მუშაობს პულსზე. და ამიტომ თუ შეიძლება ამ ბიზნეს ასოციაციაზე ფიქრი აუცილებელი არის, საჭირო არის ვფიქრობ, მაგრამ ცოტათი ნახოთ რა გამოგვივა ამ მიმართულებით და აბსოლუტურად არაეფექტური, არა თუ არაეფექტური, რაღაც ისეთი წარმონაქმნი არის. უკვე როგორ გითხრათ, ესეთი ოდიოზური, რაღაცნაირი არაკეთილი წარმონაქმნადაც კი მევლინება უკვე ჩემთვის ასე არის და ძალიან ბევრისთვისაც ასე არის, მინდა გითხრა. ამიტომ ეს კონტაქტი უნდა შედგეს და კიდევ ერთხელ უნდა მივმართოთ აუცილებლად თანამდებობის პირებს. მით უფრო ეკონომიკური მიმართულებით, ну ახლა იქ უამრავი პრობლემა არის სხვადასხვა სამინისტროებში. ხედავ გრძნობა მას, უამრავი პრობლემა არის მერიაშიც, იქ არქიტექტურა, იქ სხვადასხვა რაღაცები დასალაგებელი, მაგრამ ეს დაალაგდება, იმიტომ რომ მოწადინებას ხედავ, მე იმედი მაქვს რომ დაალაგდება. და ამიტომ ჩვენ უნდა გვიპასუხონ, ჩვენთან ძალიან მეგობრულ კავშირში უნდა იყოს. მე ვთხოვე ხარ რამოდენიმე გზის ვთხოვე, თანამდებობის პირს მოგბრძანდით ჩვენთან. აი მაგალითად მერის მოსვლა მინდა, ну რა დამამცირებელია რომ მოვიდეს მერი და რეკლამა გაუკეთოს ჩვენ პროდუქტს. უკეთესი პროდუქტი, ქართული პროდუქტი მიმაჩნია რომ ალკოჰოლურ სასმელებში, ასე ვთქვათ. არა, ეხლა რეკლამა გამოგვივა მე და თქვენ ის, ამიტომ ასეადნაირად არ ვილაპარაკებ, მაგრამ ღირს ჩვენთან მოსვლა, მოდით ასე ვიტყვი. იმიტომ რომ ჯერ ისე უნდა ველაპარაკო, ჯერ ისე ჩვენ უნდა მომისახუროთ ერთმანეთს. ჩვენ უნდა მომისახუროთ ერთმანეთს და სათაკილო აქ არ არის. ამაზე შევთანხმდით, ბატონო გოჩა, რომ რეალურად დიალოგი არის გამოსავალი წერტილი. ეს არის დიალოგი და ეს არის ჯაბასი. კი ბატონო. ეს არის ჯაბასი, ეს არის განსჯა, რომელიც უნიშნელოვანესი არის ჩვენთვისაც და რაც ამავდროულად მათთვისაც. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მასპინძლობისთვის. უღრმესი მადლობა თქვენ თუ ყველაფერს გავუშვებთ. ნამდვილად პირობაა. საინტერესო რეკომენდაციებისთვის და რაც თავარია ეკონომიკური განემოს ძალიან საინტერესო ანალიზისთვის. თუ მე ცოტათი მაინც ეს მომახერხე, უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ.